12 საათზე იგეგმება აქცია, მშვიდობიანი აქცია უნივერსიტეტის წინ, რომელიც რამდენიმე წუთს გაგრძელდება და სტუდენტები გამოდიან თხოვნით, ან მოთხოვნით, რომ ის შიდა პრობლემები, ის შიდა ადმინისტრაციული პრობლემები, რაც დღეს უნივერსიტეტს მრავლად აქვს, მოგვარებული იქნას. ინვენტარიზაცია, ეს იქნება სწავლის ხარისხთან დაკავშირებით, ეს იქნება ის გაუგებრობები თუ ის მოვლენები, რაც დღესდღეობით ძალიან აწუხებს სტუდენტობას. პრობლემები დაიწყო დაახლოებით მარტისთვიდან, როდესაც ჩვენი ძველი ადმინისტრაცია შეიცვალა ახალი ადმინისტრაციით და დღემდე რაღაცა სერიოზულად მიმდინარეობს დაუშვათ ძველ ადმინისტრაციასა და ახალ ადმინისტრაციას შორის. ცოტა უხეშად შეიძლება იყოს ნათქვამი დაპირისპირება. მიღებული იქნა ახალი წესდება, რომელიც ფაქტიურად მოხდა ჩვენი ორთავეს საბჭოს და დეკანატების გვერდის ავლით. და ჩვენ აი ამაზე გვექნება შეხვედრა და ამაზე ვისაუბრებთ. ეს კანონ დარღვევაა სრულიად. ის ბატონ გოგის რაც დარჩა ბარგველაშვილს, ექვსი თვე ის უნდა დაემთავრებინა და მეორე უნდა ჩატარებულიყო, მას უნდა დაენიშნა არჩევნები. ეს აუცილებლად უნდა დარჩა. ხვალ ჩვენ გვექნება ბრიფინგი სასწავლო თეატრის სცენაზე.